2.12. პირველი. პლუს ა კვადრატი გამრავლებული პლუს აზე. უნდა გავცეთ მხრიდან. ჯერ განვსაზღვროთ ნიშანი. გამრავლის დროს პლუს ჯერ პლუსი არის პლუსი, ა კვადრატი რო აზე გავამრავლოთ, ხარისხის მაჩვენებლები უნდა შევკრიბოთ, ანუ ტოლფუძიანი ხარისხების გამრავლებაა. ხარისხი კვადრატს 2 აქვს, ას თუ არაფერი უწერია, ერთიანი იგულისხმება. 2-ს პლუს 1 3-ია. ანუ მივიღეთ ა კუბი. ა კვადრატი რო აზე გავამრავლოთ, არის ა კუბი. მეორეში. მინუს x კვადრატს ვამრავლებთ მინუს x კუბზე. ჯერ განვსაზღვროთ ნიშანი, მინუს ჯერ მინუსი არის პლუსი. ტოლფუძიანი ხარისხების გადამრავლების დროს ხარისხის მაჩვენებლები უნდა შევკრიბოთ. X ხარისხად 2-ს პლუს 3 იქნება, 2-ს პლუს 3 არის 5. ანუ მივიღეთ x ხარისხად 5. მესამე. პლუს p კვადრატი გამრავლებული მინუს p ხარისხად 4-ზე. ნიშანი პლუს ჯერ მინუსი არის მინუსი. P კვადრატი რო p ხარისხად 4-ზე გავამრავლოთ, ხარისხის მაჩვენებლები უნდა შევკრიბოთ. P ხარისხად 2-ს პლუს 4. 2-ს პლუს 4 არის 6. ანუ მივიღეთ მინუს p ხარისხად 6. პლუს y ხარისხად n გამრავლებული y კვადრატზე. ნიშანი რო განვსაზღვროთ, პლუს ჯერ პლუსი პლუსია და ხარისხის მაჩვენებლები უნდა შევკრიბოთ. Y ხარისხად n-ს პლუს 2. ანუ მივიღეთ y ხარისხად n პლუს 2..